ბავშვების ოცნება ექიმობა იყო. იმივედი იქამდე, მაგრამ არ გამიიწელები. ჩავაბარე ჯანდაცვის ფაკულტეტზე და დავამთავრე წარმატებით. თუმცა არჩევანის დროს რომ დავდექი, გადავწყვიტე რომ სოფელში უნდა წამოსულიყავი და ფერმერი გამხდარიყავი. ეხლა ბოჩოლას გავუკეთებ გადასხმას, ცოტა პრობლემა აქვს დაბადებიდან და გავუკეთებ გადასხმას. ექთნობას გამიწევს ოლა ბაბო. ჩვილ ბავშვთა განყოფილება, ესე რომ ვთქვა. თბილისში ცხოვრება ნამდვილად იმ წლების განმავლობაში არ ხიბლავდა, იმიტომ რომ სულ ჩაკეტილი სივრცის განცდა მქონდა. კორპუსში მეოთხე სართული, ჩამოხვალ მანქანები, აუარება გამონაბოლქვი, მანქანების გუგუნი, ხმაური, ცოტა კი არა, საკმაოდ დისკომფორტს მიქმნიდა. ჩამოვედი ჩემ რეგიონში, აგერ დღეს აქ კახეთის რეგიონში ყველაზე მაღალ ადგილზე ვართ, ზღვის დონიდან 850 მეტრზე. მშვენიერი ჰაერია, მშვენიერი გარემოა, ჯანსაღი ბუნება და რაც თავარია, ვქმნით ჯანსაღ პროდუქტს. აგერ ახლა დაჟობია ამას, იმ მანქანების ღუგუნის ხმას, მესმის ჩემი ძაღლის ჯაბას მშვენიერი ხმა. მოდი ჩემი ლამაზი და სტერიბი კოვინარი, ლამაზი ჩემი კივინარი, ლამაზი ლამაზი კარგი კარგი ბიჭი, ყვინი ყვინი, ვაი მითათი მომითათი, ჩეთ როგორ კარგად ხარ ხო? ხო კარგად ხარ, კარგი ხო? აი ჰუი რო გამოვლენ სოფელში ესე აივანზე, ჰუ აბა ნოდა ჯემა მოდი აი. ეს არის ჩემი სოფელი, აქ არის ჩემი ურთიერთობა. დილით რო გამოდივარ სახლიდან, ხო? მივდივარ მარტო დასაძინებლად. ანუ მინდორი, მოსავალი, ხნა, თესვა, აღება, მიტანა, მოტანა, დარეკვა, მორეკვა, ეს მოიტანა, ის მიიტანა. 12 სოფელი აქვს დედოფლის ხარს. წავცი სახში მარჩენალი ძროხარ უეძახიან. და ეხლა ფუფუნებით არ ცხოვრობენ, მაგრამ შივრები არ არიან, ნის რძემაწონი აქვთ და იქ წელიწადში ერთი ბოჩოლა ყავთ, გაზრდიან, მერე გაყიდიან, ის დამატებითი წყაროა შემოსავლის. როდესაც დავბრუნდი სოფელში და მოვკიდე პაპაბების დანატოვარს, ის რაც იყო, იმის გაყიდვა მომიწია და რაღაც მშენებლობაში დამეხარჯა, ასე ვთქვათ, ის ფული და შემდეგ 8 ძროხა, პირველი 8 ძროხა ვიყიდე და იმ 8 ძროხით შევქმენი უკვე ამ წლების მანძილზე თითქმის 100 სული ძროხა მყავს ფერმაში. რო ჩამოვედი, პირველი 2 წელი ხო მივდიე, მოვდიე იმ ძროხებს, რო მივხვდი, რომ აზრი არ ქონდა და რო დავიწყე იმის გაყიდვა, რო გავყიდე ბებია ჩემი და ბაბა ჩემის ლაპარაკი მესმის. ისინი ვერ ხედავენ, რომ მე ვარ და ბაბა ჩემი ბებია ჩემს ეკითხება, რომ ხო არა გონიაო, ცოტა ადრე ხო არ მოგვივი და ამისთვის ამ ყველაფრის მიცემა. შევედი და არა გონია მეთქი, ნუ გონია მასზე მეთქი. ვიცი რომ დღეს ჩემით ნამდვილად ამაყობენ, არა მარტო პაპებია. სოფელში ვარ, მესაქონლეობას ვეწევი, ნამდვილად ეს ჩემთვის ასირცხვილო არ არის, პირიქით მიხარია, ვამაყობ იმით, რომ შევქმენი რაღაც, აგერ ხალხი მყავს დასაქმებული, მე ჩრომობ, სხვასაც შემოსავლის წყარო გაუჩინე და ნუ ვფიქრობ, რომ საქვეყნო საქმეს ვაკეთებ. ჩემ ამ თანამშრომელ ქალებს ყველას ვეძახი: ბაბო, ოლა ბაბო, თინა ბაბო, მარინა ბაბო, რატო იცი ბოჩოლებთან რომ მიდიან? აი ბებო გინაცვალო წესზე რომ ვილენ ხოლმე და მერე დავარკი. ოლა ბაბო ძლივ შეეჩვი ამას, ოლა ბაბო გაჩვენნუ მეძახი. უყვართ მოფერება, ჩახუტება, ზოგი ცოტა მშიშარა არის გარბის, მაგრამ მთლიანობაში მაინც ყველას უყვარს მოფერებაც. არ შეიძლება დაყვირება ძროხებთან, თუნდა ელაპარაკო, კონტაქტში უნდა შეხვდე და უფრო თვითონაც შეგეხვდე. მოდი. ახლა მართლა დაედო სოფელს ფასი ამ დაავადებასთან დაკავშირებით და ალბათ მოიწვის უყველა სოფლისკენ. და ნეტამც ისე იყოს, რომ როდესაც ეს დაავადება გადაერს და რაღაც, დარჩეს ბევრი სოფლად და არ დაბრუნდეს ქალაქში.
საწყენი და ჩემთვის მიუღებელი ის რომ ადამიანი ზოგადად სოფელს თაკილობს რომელიც დღეს სოფლიდან გარბის მიდის ქალაქში მუშაობას თაკილობს სოფელში და რაღაც მიზერულ ხელფაზე მუშაობს ქალაქში რომელსაც ელემენტარული თავშესაფარი არ აქვს საკუთარი და ის ქირაში და კომუნალურებში ისაღებული ხელფასი არ ყოფნია თავისუფლად შეუძლია ასეთი ადამიანი დარჩეს სოფელში დასაქმდეს სამუშაო ადგილები ყოველთვის არის და ნებისმიერ დროს შეუძლია რომ ადამიანმა ის მინიმალური რასაც ქალაქში შოულობს იმაზე გაცილებით მეტი თავის რეგიონში და სოფელში გამოიმუშაოს და ასე ვთქვათ ოჯახი არჩინოს ზამთარ ზაფხულ გაზაფხული შემოდგომა ვიწყებთ დილით 6 საათზე სახლიდან გამოვდივარ 6 საათზე წავიდეთ და ვაჭამოთ ბოჩოლებს სოფელში ამაზე მეტი ხალხი კი აღარ არის. მოვიდ. მოდი. ლარინიას. ლარინია. მოდი ახლა. დღევანდელმა შექმნილმა გარემოებამ მთელ სოფლიოში და არა მარტო საქართველოში აჩვენა და გვაჩვენა საქართველოსაც რომ სოფელი მნიშვნელოვანია, სოფელში წარმოებული პროდუქცია მნიშვნელოვანია, რაც რის გარეშეც ფაქტიურად ქვეყანა ვერ იარსებებს. მე დეიოფი არ მაქვს. ეს ის საქმე არის რომ ჩვენ ზროხას ვერ ვეტყვით რომ მოდი დღეს შენ დაისვენე. დღეს არ მოგწველი, დღეს არ გაჭმევ, ასეთი რაღაცა არ ხდება. ასეთი რთული გრაფიკის მუშაობის პირობებში დღემდე დაუოჯახებელი ვარ. რაზეც ძალიან ბევრ საყვედურს ვიღებ ოჯახის წევრებიდან, მეგობრებიდან, ჩემ გარშემო მყოფი ადამიანებიდან, თუნდაც ჩემი თანამშრომლებიდან. ამაზე თითქმის ყოველდღიური წნეხია ჩემზე, რომ აგერ არის დარჩი დასანიშნი. თბილისიდან წამოსვლის შემდეგ ერთი დღე არ მინანია, რომ თბილისიდან რეგიონში დავბრუნდი. ესეთი დღე არ ყოფილა.